მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია პროფესორი ლევან ბერძენიშვილი. მოგბრძანდებით. დიდი მადლობა. წილხვედრობა როგორ გაატარეთ? მართალი გითხრათ, ჩემთვის ცოტა უცნაური იყო ასეთი გვიანი გახსენება ამ შესანიშნავი ამბისა და მით უმეტეს ამაში დიდი ფულის დახარჯვა. ფიქრობ, საქართველოს ხელისუფლება იუმორის ხასიათზეა, თუმცა პრინციპში ვერავინ ვერ გაუგო ეს იუმორი. ხო გითხრათ, რომ ევროპაში იტყვიან, რომ გაიოცებენ ეს ის მომენტი არ არის, რისთვის ჭირდებოდათ არ ვიცი. ფაქტი არის, რისთვის შეიძლება რომ დაუდასტურონ თავისი ერთგულება ამორჩეველს, მაგრამ მართალი გითხრათ, ამ შემთხვევაში ორივე მხარე ტყუის, იმიტომ რომ წილხვედრობით ქართულ ოცნებას არაფერი არ ეკუთვნის. დღესდღეობით ეს უმაღლესი თანამდებობის პირები, ზოგი ჯვრით დადის, ზოგი ხედრებს აგზავნიან დავით გარეჯში, ზოგი გემებით დადიან ნაკადულებში და ხო შეიძლება რომ ეს რაღაცა შიზოფრენიად მოინათლოს. არის ფსიქოლოგიაში ეგეთი ტერმინი მეორეული სექსუალური ნიშნები. ესა მეორეული რელიგიური ნიშნები. ეს ურწმუნო ხალხია. აბსოლუტურად უნიშნელოა, რაც დაიჭერენ ხელში. ამ შემთხვევაში ალბათ თამაშობენ ერთმანეთში, ვისაც ხელში რა უჭირავს დაახლოებით ამ დონის თამაში არის, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი ჯვრით და სალომე ზურაბიშვილი ჯვრით ეს უკვე სახუმაროც არ არის, ახლა მე რო რელიგიური კაცი ვიყო, მეწყინებოდა კიდევაც, ახლა ვიღაცა საჯარო პირები დასცინიან ამოდენა რელიგიას. დღევანდელ პოლიტიკურ სურათს როგორ შეაფასებით? რა ხდება დღეს საქართველოში და ვინ რა როლს ასრულებს ამ დღევანდელი პოლიტიკური სურათი ასეთია, ხელისუფლება უძლურია, ოპოზიცია სუსტია, მესამე ძალა არ ჩანს, შესაძლოა მოგვიწევს ისე იგი ბრძოლა ამ ვითარებაში. ხელისუფლება უნდა დამარცხდეს ამ ოპოზიციით და იმ ძალებით, რომელიც არის. არის შესაძლებელია? ეს შესაძლებელია, ვინაიდან ხელისუფლებაც ძალიან სუსტია. ამ რეჟიმს რას დაარქმევდით, მოკლედ დღეს რაც გვაქვს? ძალად ავტორიტარული რეჟიმი, მინდა ვიყო ავტორიტარული. მესამე ძალა ახსენეთ და ყველა ელოდება მესამე ძალას, რომელიც არ ჩანს. თქვენ ხო ვერ ხედავთ რამე კონტურებს? მესამე ძალა რომ გამოჩნდეს, ამას რა თქმა უნდა რაღაც ნიშნები უნდა ჰქონდეს. ის პიროვნებები და ის პარტიები, რომლებიც ახლა ჩნდება, რა თქმა უნდა ვერ ჩამოყალიბდება როგორც მესამე ძალა. აშკარა არის, რომ საქართველოში ორი ხელისუფლება ბევრს მობეზრდა, მაგრამ ამათ გარეშე პოლიტიკური თამაში ჯერჯერობით არ იქნება. ის რომ საქართველოს დაძლევს ორ ხელისუფლებიანობა და გახდეს მრავალპარტიული, მესამე ძალით კი არ გაკეთება, არამედ გაკეთება მესამე, მეოთხე და მეხუთე და მეექვსე ძალებით ერთად. შესაბამისად, მომავალ პარლამენტში 5-6 ძალა იქნება წარმოდგენილი და აი მაშინ შეიძლება გადანაწილების დროს გამოვლინდეს კიდე ამ შესაძლებლობა. წინასაარჩევნოდ მესამე ძალამ პირველი ძალობა იკისროს და ვინმე დაამარცხოს, საქართველოს არ ჩანს. საქართველოს მაკრონი არ ყავს. თუ ალე კოელისაშვილს გონია მაგალითად, ან ვინმეს გონია, რომ შეიძლება იყოს მაკრონი, ეს არ არის სიმართლე, უბრალოდ არ აქვს ახლა ეს. ანუ ტყუილად მაკრონი იმიტომ თქვი, რომ მაგ დროსაც ორი პოლიტიკური ძალა არსებობდა, რომელიც ორივე ჩაიძირა და მესამემ გაიმარჯვა, მაგრამ საქართველოში ასეთი ძალა ახლა არ არის. სააკაშვილის გარეშე გამარჯვება არ იქნება, ბიძინა ივანიშვილის გარეშე დამარცხება არ იქნება. ხო და აი რა უნდა ვქნათ? საიდან უნდა გაჩნდეს ეს მესამე, მეოთხე? მე ვფიქრობ, რომ ეს ძალები გაჩნდება პატიოსან პოლიტიკურ ბრძოლაში, უბრალოდ ისეთი დაბალი არის ახლა ბარიერი 3%, რომ მოსალოდნელია რამდენიმე პარტიის შესვლა პარლამენტში და შემდგომში ძალების გადანაწილება კოალიციაში. ანუ კოალიციური ხელისუფლება არის გარდაუვალი ჩემი აზრით. თუნდაც ეს ამ კოალიციაში შეიძლება ქართული ოცნებაც კი აღმოჩნდეს, თუმცა ეს რა თქმა უნდა ყველაზე კოშმარულ სიზმარში შეიძლება წარმოიდგინოთ. დასაშვებია თუ არა, შეიძლება თუ არა მოხდეს, რომ ქართული ოცნება და ნაცები რაღაც მომენტში გაერთიანდნენ. ასეთი რამ ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ მას შემდეგ რაც გერმანიაში სოციალ-დემოკრატები და ქრისტიან-დემოკრატები გაერთიანდნენ, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. საჭიროა თუ არა კიდევ ქარიზმატული ლიდერის არსებობა თუ უბრალოდ იდეა? მე არ მგონია, რომ ქარიზმატული ლიდერი საჭიროების მიხედვით ჩნდებოდეს. უბრალოდ ხალხი იბადება ქარიზმით. ახლა ამ წუთას დაბადებულებიდან ქარიზმა არცეც არ აქვს სააკაშვილის გარდა. საჭიროა ეს ქარიზმა დღესდღეობით? არ არის აუცილებელი, მაგრამ თუ იქნება, იმას ვერაფერს ვერ ვუზამ. როგორც ესქილემ თქვა ერთხელ ალკიბიადაზე, ლომი ოჯახში არ უნდა გაზარდო, მაგრამ თუ გაზდი უნდა მოუარო. ჩვენ არ გვყავს ახლა ქარიზმატული ლიდერი ქვეყანაში, ერთი გვყავს უცხოეთში. ქართული ოცნების პირობებში
რა გაკეთდა და სად წავიწიეთ წინ? ქართული ოცნების პირობებში დამთავრდა დიდი პროგრამა ვიზა ლიბერალიზაციის და ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება. ეს არის ერთადერთი სერიოზული წარმატება, რომელიც ამ დროს დაფიქსირდა. მართალია ეს რამდენიმე თაობის ნამუშევარი არის და არა მარტო ქართული ოცნების, მაგრამ ფაქტია, რომ ამ დროს დასრულდა. დანარჩენი ახლა ზოგიერთი ინფრასტრუქტურული პროექტი გრძელდება, მაგრამ მთლიანობაში შემიძლია ვთქვა, რომ ქართული ოცნება არის ყველაზე უღიმღამო, ყველაზე შეუმჩნეველი და ყველაზე არადამახსოვრებადი ხელისუფლება საქართველოს უკანასკნელი ხანების ისტორიაში. მაშინ რატო იმარჯვებს ყველა არჩევნებში? მოწონს ეს? არა მგონია, მე ვფიქრობ, იგი იმარჯვებს, იმიტომ რომ მან შესანიშნავად იცის რესურსის გამოყენება და მე ვფიქრობ, რომ კრიტიკული იქნება მისთვის 2020 წელი, როდესაც ეს რესურსი არ აღმოჩნდება საკმარისი. რესურსი ძველი ბიჭები და ეგრეთ წოდებული შპანა საარჩევნო უბნებზე ახალი არ არის, ძველია. გამოიყენეს ეს ტექნოლოგია, ნაცების დანერგილი, გააღრმავეს და განავითარეს. შპანა არ იცვლება თავისი არსით, ახლა ეს შემადგენლობა, ასე ვთქვათ, სამარცხვინოა, როდესაც ხელისუფლებას ეს ხალხი იჭირდება, ეს ხალხი თავისთავად არის სამარცხვინო. ყველა ვინც დადგება საარჩევნო უბანთან, შპანა იქნება თუ კოორდინატორი იქნება, კაცონა თქვა სამარცხვინოა, მაგრამ მათ არ ცხვენიათ. აი მთელი პრობლემა ეს არის, რომ საზოგადოებას არ აქვს უნარი ადამიანს აგზნობინოს, რომ იგი სამარცხვინოა. და იმ ადამიანსაც ბევრი უნარი არ აქვს, მაგრამ ეს შეზღუდული რაოდენობა ეს არ ეყოფა, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო გაღიზიანდება ხალხი ბოლო გადაწყვეტილებებით, რომელიც ეკნება ქართულს. მათ აღარ დარჩათ კარგი სვლები, ჭადრაკის ენაზე ვთქვათ, ცუნცვანგის, ანუ მარტო ცუდი სვლების შანსი აქვს. კი ბატონო. ბიძინა ივანიშვილზე რა სიტყვით, რა არის მისი მიზანი? მე ასეთ შთაბეჭდილება დამრჩა საბოლოო ჯამში, რომ მისი მიზანი ფინანსურის გარდა მე ვერ დავინახე. ეს არის კაცი, რომელსაც ახლა სულიერება არ აინტერესებს, ნამდვილად ვიცი, წიგნი წაკითხული არ აქვს, არ აინტერესებს. წიგნს თუ მისცემთ, გეტყვის, რომ ჩემ ცოლს მივცემ, ის წაიკითხავს და მომიყვება, რაც ასევე ტყუილია, იმიტომ არ წავიკითხავს და არ მოუყვება. არ არის ეგეთი პრაქტიკა ცხოვრებაში, არ მოусმენს უბრალოდ. გარდა ამისა, აშკარად ჩანდა იმ ინტერესების მიხედვით, თუ რას აფინანსებს. მე ერთი წელი მის ფონდის დირექტორი ვიყავ. იმის მიხედვით, ისი დაფინანსებას, რომ მას არ აინტერესებდა სტუდენტები, მას არ აინტერესებდა მეცნიერება, მას აინტერესებდა თეატრის მსახიობები და ცირკის მსახიობები. მას სხვა შორის მწერლების ნაკლებად აინტერესებდა. ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ აშკარად, ასე ვთქვათ, საჩვენებელი ფიგურა არის, დახმარება, რომელიც მან ეკლესიას გაუწია, საჩვენებელი ხასიათის იყო და კონტროლს გულისხმობდა, იმიტომ არ არის მორწმუნე ახლა, იმიტომ 400 ეკლესია, იმიტომ არა რომ ძალიან წამდა, არამედ იმიტომ რომ იცის საპატრიარქოს ძალა და მისი დაქვემდებარებაში მოქცევა შეუძლია. ეს ძალა მან გამოავლინა, როდესაც ანტიდისკრიმინაციულ კანონს მისი პარტია მხარს არ უჭერდა და ერთ დღეში ყველამ დაუჭირდა და 115 ხმით ნულის წინააღმდეგ პარლამენტს 12 კაცი უჭერდა გულწრფელად მხარს. მივიღეთ ეს კანონი. ამ მაგ დროს გამოჩნდა, რომ მას აქვს გავლენა საპატრიარქოზე და სხვებზე. ჩემი აზრით, ძირითადი ინტერესი მაინც არის ფინანსური. მას უნდა რომ მისი ფინანსური ინტერესები იყოს დაცული და გაიზარდოს. რა არის ეს ხალხი რომ ამბობს რომ მილიარდერი რომ მოდის რომ აი არ მოიპარავს უკვე აქვს არ არის ასე მილიარდერი ნიშნავს კაცს რომელიც ახალ მილიარდებს ეძებს და ეს თუ ასე არ არის მაშინ ის არ არის ზვიგენი და მილიარდერი და მაშინ ის უბრალოდ ყოფილა ვიღაცა სავლე რომელიც პავლეთ მოიქცა და ასეთი მილიარდერი მე არ გამიგია სოროსი ვიცი ერთი რომელსაც ისე შეცვლა თავისი მულტიმილიონერობის და შემდგომში მილიარდერობის რომ თანაკლასელებთან შემცხოვა ასე მითხრა პირადად რომ ფონდი შექმნა და ბიზნეს ფონდი ვიცით რა ხასიათისაც იყო აშკარად პოლიტიკურ მიზნებს ისახავდა. რა აზრი გიჩნდებათ როცა უყურებთ პარლამენტის სხდომებს? ნუ მართალი გითხრათ ისეთი მწუხარე აზრი მიჩნდება, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტი იმის მაგერად რომ წინ წასულიყო, აშკარად უკან და უკან წავიდა. მე შემიძლია გითხრათ რა ხდებოდა პარლამენტის თავმჯდომარეების შემთხვევაში, იმიტომ მაინც ეს გარკვეული სახე არის. დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარე, რა თქმა უნდა, უარესია ყველას შორის, ვინც ყოფილა და ვინც იქნება. მე დარწმუნებული ვარ, ეგეთი რამ შეუძლებელი არის. და სხვა ჩვენც მისი აქარსებობა შეუძლებელს გავს, მან ნუ არის ახლა ვერაფერს ვერ გეტყვით როგორ და რანაირად არის, მაგრამ ის რაც დღეს პარლამენტში ხდება დონე. ეს დონე არ იყო.
დონე ახლა ძალიან დაბალია. თალაკვაძის და განსაკუთრებული არის ორი ფიგურა, ასე ვთქვათ, იმიტომ ვოლსკი ყოველთვის იყო უბრალოდ ხაერს არხევდა, ლაპარაკობდა და არაფერს იმის უკან არ გულისხმობდა და ის არც მართავს სიტუაციას და ასეთ მოლაპარაკებებს არ გულისხმობს. ვოლსკი და ჩუგოშვილი სამწუხაროდ მხოლოდ შემავსებლები არიან, ობერტონები არიან. ტონის მიმცემები არიან, ისე იგი დინარაძე, თალაკვაძე და რა თქმა უნდა პარლამენტის თავმჯდომარე და ეს სამეული ინტელექტის დონით, განათლების დონით თავაზიანობის, ზრდილობის, პოლიტიკური კორექტულობის და ასე შემდეგ. თვალსაჩინოდ კატასტროფაა, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტს ასეთ დაბალ დონეზე არ უმუშავია არასოდეს. რამაც მისცა საშუალება სხვებს ეპოვათ თავისი გზა და 600 კვადრატულიანი სახლები და ბინები და რაღაცა მოკლედ გაილაღეს, იმიტომ რომ უნდა გითხრათ, რომ სხვა პარლამენტის თავმჯდომარეების შემთხვევაში თვითონ ისინი ისეთი მოგზალებულები იყვნენ ფინანსური თვალსაზრისით, რომ ასე იოლად სამსართულიან და 4-სართულიან სასახლეებს და იმებს ვიცეები და ისინი ვერაფრით ვერ აიშენებდნენ. ეს გამორიცხული. ეს მოხდა იმის გამო, რომ დონე ასეთი არის. და როდესაც კამათი ასე მიმდინარეობს, მაგალითად, რომ ამერიკელებმა თქვეს და რა თქვეს ამერიკელებმა თქვეს, რომ თალაკვაძე სწორია, თალაკვაძე ლაპარაკობს. დაახლოებით სხვა სიტყვებით, თქო, ამას ამბობს. არა, ამერიკელებმა თქვეს, რომ ღრმა წყლოვან პორტს ავაშენებთ და ააშენებთ, იქ გვინდა ჩვენი ინტერესია. და ამათ თქვეს მანამდე, რომ არაო, და ახლა ამბობენ, რომ ამას არ ვამბობდით ჩვენო და ამ დონეზე ახლა შეიძლება ვიღაცა იმედის მაყურებელის მოწყობება შეიძლებაოდეს ერთი-ორი კაზი, რომელიც ხმა ისედაც აქვს. ამ დონეზე ახალი ხმების მოპოვება, იმ 900,000-ის გადარწმუნებას, ედანაც პრინციპში ნაციონალების ალბათ მხოლოდ 400-500,000 დანარჩენი ხო საპროტესტო ხმები, ეს საპროტესტო ხმები იზრდება. ნაციონალებს რაც კონდათ ეს ეკნება და არ აკლდებათ, რაც თავისთავად ფენომენია. ეს ხელისუფლება უნდა იყოს ისეთი, რომ ნაციონალებს 9 წლის შემდეგ და იმკიდან გასული 6 წლის მერე ხმები არ მოაგდეს. ეს ვისი ბრალია? ჩემი ბრალია, მე ვიყავი გულშემატკივარი თუ მათი ბრალია, იმიტომ რომ ყველაფერი იცნობა შედარებაში. ყველაფერი იცნობა შედარებაში. დიახ, ნაციონალიზმს იყო დანაშაული, იყო შეცდომა, მაგრამ საარჩევნო შეცდომები და დანაშაული გრძელდება და ღრმავდება. დანაშაული, რომელიც ხდებოდა სასამართლოს სისტემაში, გრძელდება და ღრმავდება და არის შემთხვევები, რომელიც მაშინ უბრალოდ გამორიცხული იყო და ახლა არ არის გამორიცხული. ახლა რაც მართალია უსაფრთხოება გაცილებით უკეთესად იყო ნულოვანი ტოლერანტობის დროს. იმიტომ რომ დასაჭერი ვინც იყო და არ დასაჭერი ყველა იჯდა. და დღეს ვითარება ასეთი არის, რომ აშკარად კრიმინალმა გამოჟონა, ასე ვთქვათ, და ყველაზე მაგარი რა არის იცით, რომ კრიმინალები პარლამენტში რომლებიც ხდებიან, იმ სამეულში არ არის. ის სამეული კრიმინალიც კი არ არის. ის უბრალოდ დაბალი დონე. ეს ყველაზე მაგარი რამ არის, რომ რეალობაში სიტუაციას ისინი არ ფლობენ და ვერ ფლობენ და რო თქვა ახლა პარლამენტის თავმჯდომარე, რომ მაჟორიტარულ სისტემაზე ლაპარაკი რისკებს შეიცავს. ჩვენს თავმჯდომარე არ იყო, რომ იკლავდა თავს, რომ გადავდგები თუ ეგ სისტემა იქნება. ეთქობა დაავიწყდა, ან გონია რომ ჩვენ დაგვავიწყდა. მაგრამ რა თქმა უნდა ახლა, რა თქმა უნდა, არ გამოწყვიან საარჩევნო სისტემას, არსებული სისტემით უნდა დამარცხდნენ 2024 წლიდან კი საქართველოს უნდა თუ არ უნდა მოუწევს არა წინა საარჩევნო, არამედ პოსტსაარჩევნო კოალიციებში მუშაობა, იმიტომ რომ აშკარად კანონმდებლობაც გაჩნდება, რომელიც აკრძალავს მრავალპარტიულ ბლოკებს და სხვას, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ საქართველოს აქეთკენ მიდდა. მე არ გამოვრიცხავ, რომ რამე ექსტრა და არაორდინარულის მიღებაც მოგვიწევს, მაგალითად, სავალდებულო საარჩევნო მონაწილეობის და სხვა. არ გამოვრიცხავ იმ უბრალოდ მიზეზის გამო, რომ ხანდახან კატასტროფული შედეგები გვაქვს იმის გამო, რომ ხალხი არ მონაწილეობს არჩევნებში და ზუსტად ის ხალხი, რომელიც არ მონაწილეობს, შემდეგ აპროტესტებს არჩევნების შედეგებს. ანუ არააქტიური კი არ არის. არა, უბრალოდ უსინდისოა. აქტიურობს კრიტიკაში და არ აქტიურობს საარჩევნო ყუთთან მისვლაში. რაც თავისთავად მე ვფიქრობ პოლიტიკური თვალსაზრისით წარმოუდგენელია. მე იმედი მაქვს იმ ახალგაზრდობის, რომელიც ახლა ხდება იმ ასაკის საარჩევნო ასაკის, იმიტომ ნელ-ნელა რა თქმა უნდა გაიზრდება მათი რიცხვი. ის რომ მე წყვიტო ახლა ის რა იქნება 20 წლის მერე საქართველოში უსინდისობა არის და მე არ ვიქნები ამ 20 წლის ვინც უნდა იყოს 20 წლის შემდეგ, ისინი უკვე უნდა იყვნენ დაინტერესებული რა ქვეყანა აშენდება.
და მე ვხედავ ამ ახალგაზრდებსაც რამდენიმე ადგილას ვასწავლებ და ვხედავ იმათაც ვინც კარგია იმათაც ვხედავ ვინც ისევ ისა ერთხელ ვიქტორ ეროფეევმა რუსებს ორი კარგი ეროფეევი ყავთ ერთი ცოცხალი და ერთი მტარი და ამ ცოცხალმა თქვა ასეთი რამ რომ გამსამოლ умер но жив და ყველაფერს ვიცავ ალბათ ისე იგი ძირითადად პარლამენტის ის თავმჯდომარე და უმრავლესობა და ფრაქციის თავმჯდომარეს გულისხმობდა ჩვენ როა ესენი კომკავშირლები არიან რომელიც დიდი ხანია მოკვდა მაგრამ ცოცხლები რაღაცა ზომბი კომკავშირლები გამოჩნდნენ და კობახიძის შემთხვევაში ეს რაღაცა იერსახით და დგომის მანერით და მისი მკვდარი დუნე ასე ვთქვათ მოძრაობებითაც გამოიხატე რაღაცნაირად გამოხატავს ზომბირებულ მდგომარეობას საქართველოს თვითონ არის ამ მდგომარეობაში მას გამოცოცხლება ჭირდება და გამოცოცხლება მე ჩვენი ქვეყნის იმედი მაქვს იმიტომ რომ ქვეყანაში უკვე 1/13-ში ადგენენ ისინი ვინც დაიბადნენ დამოუკიდებელ ქვეყანაში აი მინდოდა მეკითხვა საზოგადოებაში რა ხდება ამ პროცესების პარალელურად ანუ პოლიტიკურად უკან მივდივართ და საზოგადოება ყველა იძახში რომ ვითარდება დიახ იმიტომ რომ ნელ-ნელა ახლა რევოლუცია არ მოხდება მაგრამ რაც ხდება უკვე ვხედავთ თავრობა აღარ შეესატყვისება საზოგადოების დონესაც კი ჩვენ საზოგადოება რო გითხრათ ცნობიერების თვალსაზრისით მაღალ დონეზე ვერ გეტყვით მაგრამ ვინაიდან მოლდოვაშიც ვარ ნამყოფი რუმინეთშიც ბულგარეთშიც შემიძლია გითხრათ რომ ყველა ჩამორჩენილი საზოგადოება ჩვენ არ ვართ ვიღაცებს ჯობნი ვართ კიდეც შემიძლია უფრო დიდი ქვეყნების დავასახელო უბრალოდ აღარ ღირს ამაზე ლაპარაკი საქმე ის არის რომ ჩვენი საზოგადოება ოდნავ წინ მიდის და დროსაც მოყავს ეს და უპირველეს ყოვლისა იცვლება მისი შემადგენლობა ვებრები მივდივართ ახალგაზრდები მოდიან ეს ცვლის ვითარებას რა თქმა უნდა ახალგაზრდებში პროცენტულად მეტია გაგება ვიდრე მანამდე იყო იმავე ასაკში იზრდება გაგება და ასე თუ არის იზრდება ჩართულობის ხარისხი შესაბამისად მომავალ არჩევნებშიც არ იქნება პენსიონერთა არჩევნები ანუ ნელ-ნელა ახალგაზრდობა გამოჩნდება და არა მხოლოდ ახალგაზრდული ფრთის სახით და არა მხოლოდ შპანას სახით საარჩევნო უბანთან, არამედ გამოჩნდება ახალგაზრდობა, აქტიური ხალხი, რომელთა გარეშე ქვეყანას არავითარი შანსი არ აქვს და საქართველოს შანსი აქვს იმდენად, რამდენად ყოველდღე გაქვთ ამის ნიშნები. აი ყოველდღე 6 წლის ბავშვი გახდა ევროპის ჩემპიონი ჭადრაკში, არაფერს არ ნიშნავს, გარდა ერთისა. საქართველოს ცოცხალია, მკვდარი არ არის 6 წლის ბავშვი თუ ჩემპიონია, 20 წლის ასაკში შეიძლება რაღაცა წამოიღოს. ის რომ საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა რაგბიში მოუგო მაგალითად რომელიმე შოტლანდიას, უბრალოდ ნიშანია, მეტი კი არაფერი, ამით არაფერი არ შეიცვლება. ამით ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში ვერ მოხვდები, ჩემ სიცოცხლეში, ეგ ნამდვილად ვიცი. ძალიან მწუხარ, რომ მოხვდე, იმ დღეს მოხვდები, ასე ეგ მაინც არ მოხვდება. მაგრამ მაინც მინდა გითხრათ, რომ ნიშნები ჩვენ გამოცოცხლებისა გვაქვს. მე ამას ხედავ სტუდენტებში, ოპტიმიზმის საფუძველი არის, მაგრამ თავისთავად მარტო ოპტიმიზმი, როდესაც არაფერი არ უკეთებია, საჭირო არის შრომა და ეს შრომა ჩვენ ვერ დავინახეთ მაგალითად დაწმინდის არჩევნებზე. როდესაც ოპოზიციონერებმა არ დაუჭირეს მხარი ოპოზიციონერს. მათ თქვეს რომ ის ისეთ ხალხთან მივიდა, ეგ ყველაფერი ტყუილია. ეგ ყველაფერი ტყუილია, როდესაც არის 2, ვირჩევთ 1-ს. აქ არის მარტივი არითმეტიკა, რომელიც ჯობია. თუ ვინმე ამიხსნის, რომ შალვას ჯობია ლადო, მე ვიტყვი რომ აფერუნ შენს ლოგიკას დამარწმუნე ყოჩახ. ხო ნათელი იყო რომ ერთი ჯობდა მეორე. ყველა ამბობდა ვიცით რომ ის ჯობია, მაგრამ არ უნდა მაგრამ. როდესაც ყველს ყიდულობ, მაგრამ არ უნდა რომელი ყველი ჯობია ის უნდა იყიდო. პოლიტიკა მარტივი საქმე ამ თვალსაზრისით არ იყო ეს სწორი, არ იყო სწორი და დაიღუპეს თავი. მინდა ვთქვა რომ ალიკო ლისაშვილმა კაცმა რომ თქვა რომ პოლიტიკოსი არ არის, არ ყოფილა ბატონო. იმიტომ ასეთი რისკები უნდა გააწიო, ასეთი მხარდაჭერა უნდა აბა სხვანაირად როგორ გონია ისე რომ კაი ბიჭი იქნები, არავის მხარს არ დაუჭერდა, ქართველი ხალხი იტყვის რომ კაცი გადაწყვეტილებებს არ იღებს, ეგეთი გვინდა ხვალ. ასე არ ხდება ხოლმე. სხვა შორის ეს მინდა ვთქვა ყოფილი პრეზიდენტის მიმართაც. რაღაცა უნდა ქნა, როცა პრეზიდენტი რო გავაწლები ზვიად გამსახურდია სათქმელი გვექნება რომ საქართველოს დამოუკიდებლობა რეფერენდუმი ჩაატარა იქ სამოქალაქო დაპირისპირებაში მისი როლი ასეთი ის იმათ გამოაცხადა ის кайქნა ის ცუდი კაცი იყო ცოცხალი კაცი ბევრი კარგი და ბევრი ცუდი ჩაიდინა დავითვლით და დავწონი ჩევარნაძე სააკაშვილი მარგველაშვილი და ხელები ჩამოყრილი გვაქვს არაფერი არ ქნა
არც ცუდი, არც კარგი, რაღაცა ისეთი ხმაურიანი, ხმამაღალი, რომ და ეს არის პოლიტიკაში აუცილებელი. ეს ისე იგი მინორული და ესე იგი მიჩუმათებული და მიწყნარებული პოლიტიკა საკუთარ პარტიაში ვნახე და ნანახი მაქვს და ვიცი არ არის კარგი. პოლიტიკას უნდა ვაჟკაცობა. ვაჟკაცობა არის მნიშვნელოვანი ნაწილი და ვაჟკაცობა არის დაუჭირო მხარი შალვას თავრობის წინააღმდეგ. ეგ ვაჟკაცობაა და ეს უნდა გქონდეს. ეს მინდა ახალგაზრდებს გაგეგელია მინდა იცოდეს რომ არ მოიქცა ჩემი აზრით სწორად. ეხლა წასულ საქმეზე შემეძლო სულად მელაპარაკა ამაზე და რა მოხდა ახლა პარლამენტში კი არაფერი არ შეიცვლებოდა. მაგრამ როდესაც სერიოზული ლაპარაკი რომ პარლამენტში კარგი იურისტი ერთი კაი მარკშეიდერი ან კარგი ეკოსკოპისტი გჭირდება ან გინეკოლოგი ამ ლაპარაკს საქართველოს არ უნდა ითმენდეს იმიტომ რომ პარლამენტში ჩვენ ყველაფერი ნახეთ გინეკოლოგის სკოლია ფეხბურთელის სკოლია მსოფლიო მასშტაბი ეს ახლა ოლიმპიურ ჩემპიონებზე და მოჭიდავეებზე ლაპარაკიც არ მაქვს მაგრამ იურისტების ნაკლებობა იყო ყოველთვის და ყოველთვის იყო იურიდიული აზრის და საერთოდ ლოგიკის ნაკლებობა იყო ყოველთვის პარლამენტში ასე ვია იურისტი არ ჭირდება თემი მსოფლიოს პარლამენტები სავსეა იურისტები და რაღაც საქართველოს პარლამენტს არ დაჭირდა ესე ხო მაგრამ ესე პოლიჯოხის სისტემა რომ ვისაც იტყვის ის გავახლა ხო ვიცით რომ 1%-საც ვერ მიიღებდა კახაძე რომ გასულიყო დამოუკიდებლად და მიიღო 61% როცა დაუჭირა მხარი მმართველმა პარტიამ სალომე ზურაბიშვილის შანსი იყო მაქსიმუმ 3% და მიიღო ბევრი პროცენტი რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აჩვენებს რას და ბიზნეს პროცენტი ამ ხელა არ არის ეს ყველაფერი აჩვენებს ერთ ამას რომ ქართველი ხალხი მათემატიკური გამოცანის წინაშეა წავლენ არჩევნებზე მიიღებენ იმ შედეგს რომელიც უფრო მოეწონებათ არ წავლენ და ყოველთვის ასე იქნება ეს 60% საიდანაა იქიდანაა 50 არ მიდის და გასაგებია რომ ის 30 რომელიც გაორმოცდაათდება და გასამოცდება ხოლმე ახლა მაგას ძალიან მარტივი ამბავი არის იმიტომ გითხარით რომ არ გამოვრიცხავ რომ საჭირო აღმოჩნდეს აუცილებელი დასწრება არის კარგ ქვეყნებში ზოგიერთში ავსტრალიაში არის მაგალითად საბერძნეთში თითქმის არის იმიტომ რომ როდესაც არ მონაწილეობ არჩევნებში მე სახელმწიფო გარანტად არ გიდგება არც ერთ კერძო სტრუქტურა საერთოდ არ გიდგება არაფერში ამიტომ თავპირისპირებით მირბიან ჩემი ნაცევები და მირბოდნენ საბერძნეთში როცა იქ არჩევნები მე ვფიქრობ რომ თანამედროვე საქართველოს აკლია პოლიტიკურ კულტურაში ერთი მომენტი არ დადგა ის მოუბრუნებლობის წამი როცა გაირკვევა რომ პოლიტიკის გამკეთებელი არიან პოლიტიკური პარტიები საქართველოს ჯერ კიდევ არის უნდობლობა პოლიტიკური პარტიების მიმართ და გონიათ რომ ესე ცალკეული ფიგურები ვარსკვლავ ბიჭუნები გამოჩნდებიან და არ გამოჩნდნენ ხო ხედავთ ისე იგი არ ჩნდებიან პარტიის გარეშე არ ხდება სააკაშვილმა თავი შეინარჩუნა იმით რომ ნაციონალურ მოძრაობა არსებობს წარმოიდგინეთ არ არის ნაციონალურ მოძრაობა სააკაშვილი არის უცხოეთში და რა არაფერი ნული ხმა ექნებოდა და არა აქვს ნული ხმა და მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ხელისუფლება მუდმივად ლაპარაკობს იგი ძალიან უმნიშვნელოა ეს უმნიშვნელო კაცი დღე-დღე BBC-ზე CNN-ზე და ასეთ ადგილებზე ზის ხოლმე და არ ვიცი ახლა როდის იჯდა ბოლოს რომელიმე თალაკვაზე სადმე საერთოდ მეგონი თქვენთანაც არ მჯდარა ჯერ გირჩევთ მოიწვიოთ რომ შეიქმნას მან ბიოგრაფია ეს მომენტი ჰარტოკის მაგვარი რაღაცა გამოცდილება რომელ ნაწარმოებს გაგონებს დღევანდელი საქართველო იცით მე მაქვს თარგმნილი თავის დროზე ბაყაყების და თაგვების ომი ბაყაყების და თაგვების ომი ეს არის ჰომეროსის ენით მისი ამაღლებული სტილით დაწერილი ომი ბაყაყებს და თაგვებს შორის ანუ ძალიან პატარა კაცებს შორის ძალიან მნიშვნელოვანი ომი არის და იქ სათანადო სახელები არის მაგალითად ტალახში გდებიოსი და ასე შემდეგ ამ ტიპისა და ძალიან ხშირად კონდლის კაცების ეს ომი რომელიც ახლა მიმდინარეობს და განსაკუთრებით ჩვენი პოლიტიკა არ არის ახლა იმ დონის და უცებ ამ ბაყაყების და თაგვების ომში კაცმა რომ თქვას 1-2 ნამდვილი მეომარიც არის რა ამ ნამდვილი მეომრებიდან ერთი ძალიან დაგვისუსტდა ესე იგი ოლიმპოდან კი დაყურებს მაგრამ ძალიან დასუსტდა და დაგვისუსტდა ფიზიკურადაც არ გამოიყურება ისე როგორც ადრე გამოიყურებოდა არ გავს იმ კაცს 10 საათზე რო იძინებს და 6 საათზე რო იგვიძებს ხოლო მეორე ნელ-ნელა ფორმაში შედის და რაც უფრო იკლებს წონაში მიხეილ სააკაშვილი მით უფრო ფითრდება ბიძინა ივანიშვილი ესენი ნამდვილი მეომრები არიან და ჩენი ბაყაყების და თაგვების ომია რა თქმა უნდა
აი ტექნოლოგიური განვითარება ეხლა რაც ისი მოსწრეთ თუ არ რას უზამს ადამიანს როგორ ფიქრობთ ტექნოლოგიური განვითარება თუ არა ისევ ყველაზე განვითარებული არსება ახლო მომავალში მე ფიქრობ რომ ადამიანი გამოიყენებს ტექნოლოგიურ განვითარებას სწორედ იმისთვის რომ უკეთესი გახდეს ანუ სეკაცის იდეა პრინციპში არის არა მარტო ზნეობრივი იდეა სეკაცის იდეა ტექნოლოგიური იდეაც არის ერთხელ პოლვალერიმ თქვა ადამიანს რომელსაც ერთხელაც არ უცდია ღმერთებს დამსგავსებოდა ნაკლებს ვარქმევ ვიდრე ადამიანს ანუ ნაკლებია ვიდრე ადამიანი თუ არ ცდილობს ღმერთებს დაემსგავსოს მე ვფიქრობ რომ ტექნოლოგიური ადამიანი გაჯეტებიანი ადამიანი სწორად ტექნიკის გამოყენებელი ადამიანი ძალიან წინწამსვლელია თუმცა ერთი პერიოდი ამან შექმნა ილუზია რომ ისტორია დამთავრდა აჰა ყველაფერი გვაქვს იმდენი ხორბალი გვექნება ყველას ვაჭმევთ ეს არ აღმოჩნდა მართალი ტექნოლოგია ყველაფერთან ერთად საშიშია იგი შეიძლება ველურის ხელში აღმოჩნდეს გაიხსენეთ 11 სექტემბერი და თვითმფრინავები უთანამედროვე ტექნოლოგია რისთვის იყო გამოყენებული და მაინც ვინაიდან ბირთვული ომი არ მოხდა და არა და 60-იანი წლებიდან ყოველ დღე შეიძლება კაცობრიობა განადგურდეს ახლა სიბრძნე აქ ყოფნის და ვინაიდან საქართველოსაც კი ყოფნის ხანდახან სიბრძნე მეზობლების საქმეებში ისე არ ჩაერიოს რომ რაღაცნაირად შარში არ მოხდეს თუ გარჩევთ ზოგიერთი ჩიტირეგია პოლიტიკოსის განცხადებას მე ვფიქრობ რომ მომავალი ადამიანი მაინც ტექნოლოგიურად უკეთესი ცხოვრების ამშენებელია სიკვდილის მერე რა ხდება როგორ ფიქრობთ ესე იგი ეს არის ის მომენტი რომელზეც თავის დროზე სოკრატემ თქვა ეხლა მეო წავედიო როცა დალია ესე იგი თავისი ციკუტა და მე მივდივარ იქ რაც არავინ არ იცის რა არის და კაჩვინმა არ იცის ვინ უფრო ბედნიერია მე რომელიც მივდივარ თუ თქვენ რომელიც რჩებით არავინ არ იცის გარდა ღმერთისა არ არსებობს ცოდნა მაგის შესახებ ბევრი ლაპარაკი შეიძლება ჩვენ არ ვიცით რა ხდება ვერ გეტყვით კლინიკური სიკვდილის გადამტანი კაცი ვარ და კლინიკური სიკვდილის მერე რა ხდება 2 წუთი შემიძლია გითხრათ მაგრამ რა ხდება რასაც ტრადიციულად ყვებიან გვირაბში მიფრინავ ელექტრონული ხმები გესმის და იქით შენიანები არიან მე ვერ გავედი იქით საერთოდ შენიანები იყვნენ იმიტომ დროზე გავმიყვანეს აქეთ მაგრამ ფაქტი არის ასეთი რომ ეს რა თქმა უნდა უფრო ტექნიკური აღწერაა ესე იქნება რა თქმა უნდა ამას ყველას ხო მაგრამ მაგის მერე რა არის ეგაა მთავარი ეგ ჯერ კიდევ ცოცხალი კაცის ფიქრები არის რა ჩვენ ვიცით კლინიკური სიკვდილის შესახებ მერე რა არის არ ვიცით მე ვფიქრობ რომ მერე არის ის დიდი არარა რომელიც უზარმაზარი რამ არის იმდენად რომ არაფერი არ არის და ვიღაცებმა იციან ზუსტად რა იქნება და როგორ მე თვითონ ვასწავლი შესანიშნავ ნაწარმოებებს მაგალითად რომელიც ექნება ჰომეროსთან მაგალითად ნიკვია ანუ კტართა საუფლო ვერგილიუსთან დანტე ალიგიერი და სხვა უზარმაზარი რამეები ხდება როგორც მკითხველს ამიგია ეს სამყარო ჩემს გონებაში და მჯერა რა თქმა უნდა ყველაფრის როგორც ადამიანს არა არ მჯერა ძალიან გაკვირვებული ვიქნები თუ ისე არ აღმოჩნდა როგორც მე მგონია ფეხბურთის მოყვარული ხარ თქვენ ყოველ წელიწადს დაახლოებით 50 მილიონს ხარჯავთ ბიუჯეტიდან ფეხბურთში და საერთოდ არაფერი არ იცვლება რა არის ამის მიზეზი და რა უნდა გავაკეთოთ რომ ცოტა მაინც მე ვფიქრობ რომ განსხვავებით წერლობისგან მაგალითად რომელიც ყველაზე ნაკლებადაა დამოკიდებული კეთილდღეობაზე პირიქითაა მე მგონი პირიქით რა გაჭირვებულ ქვეყნებში შეიძლება დიდი წერლობა გაჩნდეს თუმცა იმპერიას თავისი პლუსი აქვს ვერგილიუსი ჰომეროსი და ჰომეროსი მეთქე რუსთაველი და სხვაები ამის ნიშანია მაგრამ ფეხბურთი მე მგონია რომ არ არის ასე ვთქვათ იოლი ფეხბურთს ჭირდება ან ბევრი ხალხი როგორც არის ბრაზილია ან ჭირდება ბევრი ფული მარტო ბევრი ფულიც რო შველოდეს მაშინ არაბები დიდი ხანია საუდის არაბეთის მსოფლიო ჩემპიონი გახდებოდა ესე ფეხბურთს ჭირდება ის ტალანტი აქედან კომპონენტებიდან რომელიც ფეხბურთს ჭირდება ჩვენ გვაქვს მარტო ერთი ჩვენ რა თქმა უნდა ტალანტები გვებადება ჩვენ უბრალოდ არ ვიცით ამ ტალანტს რა უშველოთ 50 მილიონი ზღვაში წვეთია თანამედროვე ფეხბურთში ეს ერთ ფეხბურთელს ვერ ყიდულობს ეგ არაფერი არ არის შეიძლება ვიღაცა ამხელა ფული იხარჯება არა მე არ დამწყდება გული კიდე თუ გვექნება საშუალება მე გული მწყდება წიხთომილობაზე ერთი თეთრი საერთოდ ეკლესიაზე ერთი თეთრი თუ დახარჯა სახელმწიფო გული მიკვდება იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია აქეთ არის ვალში ბევრი აქ წაღებული ძალიან ზედმეტად
და ყველა არც ერთ რელიგიურ ორგანიზაციას არ ეკუთვნის არც ერთი კაპიკი არც ერთ ქვეყანაში. ამაში დარწმუნებულია სხვა ჩვენი პირველი კონსტიტუცია ამას ამბობდა პირდაპირ გაჩნდა. ფეხბურთზე გული არ დამწყება, თუნდაც მილიარდი დავხარჯოთ. მაგრამ არ უშველის მარტო ეგ. ტალანტი და ფული არ არის საკმარისი. კიდევ სტადიონი უნდა იყოს სავსე. კიდევ საქართველოს უნდა იყოს ქვეყანა. და კიდევ იცით რა ხელამნიშნულობა ფანები რომელიც ჩვენ გვყავს, ეს არის ის ნაწილი, ის 2% ფანობისა, რომელიც ყავს ლივერპულებსა და სხვას. დანარჩენ 98% ჩვენ გვყავს მარტო გიჟები და არ გვყავს ჩვენ ნორმალური მაყურებელი არ გვყავს. სტადიონზე დადის მარტო ფანი, ანუ თავგადაკლული, რომელიც პატივსაცემი ადამიანი ჩასახუტებელი, იმიტომ გიждდება ამ თავისი სუსტი გუნდისთვისაც კი. ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი კაცი გვაკლია. საბჭოთა კავშირს ჰქონდა ეს პოტენციალი, რომ ჩვენ უპირისპირდებოდით მოსკოვის დინამოს, სპარტაკს, ну გასაგებია ნაციონალური ამბავი და მთელი საქართველოს ფაქტობრივად საქართველოს ნაკრები იყო. ჩვენ ახლა გვჭირდება ამ დონის ჩემპიონატი. საიდან გავაჩინოთ ეს ჩემპიონატი? ხო ხვდებით, რომ ძალიან ძნელია პატარა ქვეყანამ შექმნას დიდი ჩემპიონატი, გაზარდოს დიდი ფეხბურთელები, რამდენიც უნდა დახარჯოს ფული, პოტენციალი პატარა, ძალიან პატარა პოტენციალი. განსხვავებით ხო გითხარით, პოეზიაში თუ გინდა 5 კაცი მისმენდეს, მე თუ რუსთაველი ვარ, მე არავისზე ნაკლები არა ვარ. ხოლო ფეხბურთში არ არის ასე. მე მჭირდება მაყურებელი, მე მჭირდება ფული, მე რაღაცა ფული უნდა ვღირდე. სანამ ერთ ქართველ ფეხბურთელს არ გავსდით, რომელიც 100 მილიონი ეღირება, მანამდე ჩვენი საშველი არ იქნება და რატომ გონია რომ თავისთავად გასწორდება ვერ გეტყვით. არ გასწორდება. რაც შეეხება ფეხბურთის ფედერაციას ხო? თვარიდან, მარსიდან თუ მოვიყვანთ ხალხს. ქართულ ფეხბურთში ნამყოფი ხალხი ფეხბურთის ფედერაციაში არ ვარგა, ვინც უნდა იყოს. რა დამსახურებაც უნდა ქონდეს. ყველაზე უკეთესები ვნახეთ მაგ საქმეში და ყველაზე უარესები. არც ერთი არ ამართლებს. ანუ ეს სისტემა მე ვფიქრობ, რომ არ არის გამორიცხული, როგორც სასამართლოში რო არის იდეა და კარგი იდეა, რომ უცხოელი მოსამართლეები მოვიყვანოთ, ქართული ფეხბურთის ხელმძღვანელობაში დიდი ხანია პროფესიონალებია მოსაყვანი უცხოეთიდან, იმიტომ რომ ქართულ ფეხბურთს რო გაეკარება ადამიანი, იმისგან ქართული ფეხბურთის ხელმძღვანელი არ დადგება. ისე როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს მთვარიდან უნდა ჩამოუყვანოთ ხელმძღვანელი, რომ რამე ეშველოს. და საქართველოს განათლების სამინისტროს რამე რო ეშველოს ეთყობას რაღაციდან უნდა მოვიდა, იმიტომ საქართველოში მიუხედავად იმისა, თითქოს არის პოტენციალი, ვერ პოულობენ, ვერ. აი განათლების მინისტრის საკითხი სასაცილოა, 20 წელი ერთი მინისტრი როგორ უნდა იყოს, ერთი კაცი. ეხა იცით ვინ არის? კი, ვიცი, ბატიაშვილი არის ყველაფრის მინისტრი, განათლების, კულტურის, მეცნიერების, სპორტის და საერთოდ. ფსიქდომილობის და ყველაფრის. Game of Thrones თუ უყურებთ? დიახ, მე ის ვარ სერიოზული მაყურებელი და მკითხველი ვარ ამ წიგნს. ვის გულშემატკივრობდით? იცით, რაღაცა მეოთხე სეზონამდე დეინერისის გულშემატკივარი ვიყავი და შემდეგ, როდესაც დავინახე საით წავიდა საქმე, ჯონ სნოუზე გადავერთე, რომელიც მით უმეტეს მოგეხსენებათ, ვინც აღმოჩნდა, ახლა არ მინდა ვიღაცებს ნანახი არა სპოილერი არ თქვაო და არ მომკლან მაგის გამო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან უცნაური ლიტერატურა აღმოჩნდა და სერიალიც. იმიტომ რომ მან შეძლო თანამედროვე პრობლემები შემოეპარებინა და ვერაფრით ვერ შემოიტან, დღეს ვერ დაწერ დოსტოევსკის რომანს. შეუძლებელი დაქცინება. მაგრამ დრაკონებით თუ დაწერ შეიძლება თურმე. აი ეს გააკეთათ. ფაქტობრივად დააბრუნა კლასიკური ლიტერატურა დრაკონების და ასე შემდეგ, ან მაგიის დახმარებით. ძალიან კარგი ექსპერიმენტი იყო. მომეწონა უპირველეს ყოვლისა, რომ პიროვნება მასთან არ არის, როგორც სუარონი და ანუ ბეჭდების ბრძანებლის არ გაიმეორა იდეოლოგია ბოროტსაც ლიაკეთენ. ანუ არ არიან კეთილები და ბოროტები. აი ჯეიმი ლანისტერი. კეთილიც არის, ბოროტიც არის. რამდენსაც გინდათ იმდენ ბოროტებას დაუთვლით, ვისაც გინდათ. მათ შორის ახლა თავისი ხელით რო კვეთენ ხოლმე თავის ეს სტარკები, რომელიც იორკების შთამომავლები არის, მე ყოველთვის ვიცოდი, რომ ლანკასტერების და იორკების ომში იორკები ჯობდნენ. მაგრამ მე მეგონა ეს ჩემი აზრი. ეს აღმოჩნდა, ხედავთ, იმისი აზრით, რომ სტარკები რა თქმა უნდა უკეთესი შემადგენლობა დაგვიხატეს, ვიდრე ლანისტერები. თუმცა, ხო გეუბნებით, რა ვნახე მაგ დროს, ეს დიდი ფენომენი იყო, იმიტომ ფან-კლუბი შექმნა.
მე ვიცი ახლა ისეთი ქალი არსებობს, მაგალითად ჯემი ლანისტერის ფანი, რომელიც ამას ბავშვი სწორად გადააგდო, დიახაც, ასე იყო საჭირო. ნუ ფანობა ხო იცით რა არის არა, ახლა ფეხბურთის ფანებმა უკვე ყველაფერი ვიცით, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს იყო კულტურული ფენომენი, რომელმაც სერიოზულად წინწაწია ტელევიზია, სერიოზულად წინწაწია ისეთი მომენტები, როდესაც საქართველოში, რომელსაც ერთი თეთრი არ გადაუხდი ამ ფილმების სანახავად, მთელი ქვეყანა ფეხზე იდგა და აკრიტიკებდა, რაც საჭიროა და რაც საჭირო არ არის. თავისთავად უკვე კარგია, რომ რაღაცა მაინც გვაინტერესებს. ჩვენ შეძლო ჩვენი დაინტერესება. ნუ ვიღაცებმა ჩვენებმა მკაცრებმა თქვეს, რომ ეს არის ძალიან დაბალი დონე და ნუ ამას ახლა დაბალი დონის ხალხი უყურეთ. არ არსებობს დაბალი ჟანრები, არც ლიტერატურაში, არც ტელევიზიაში. ტელევიზიაში შოუ. რას ქვია დაბალი? მილიონები გიყურებს და ბრაზილიაში 100,000-იანი კაცი კოპაკაბანაზე ფეხბურთივით უყურე, ნათელია რომ ეს დიდი და წარმატებული შოუ იყო. ნუ ფინალმა დიდი ვნებათა ღელვა გამოიწვია, როგორც იყო საჭირო. მოგეწონათ ფინალი. მე კი, იმიტომ რომ მე ვიცოდი საითკენ მიდიოდა, ხვდებოდი რომ ამას ექნება რეალისტური ფინალი. დაახლოებით ისე ცხოვრებაში რო და აი კაცის გლეხი კაცისთვის არაფერი არ. ხო, ჯონ სნოუსთვის რო არ იქნებოდა ტახტი, ამას მე ხვდებოდი, იმიტომ რომ ტახტი საქართველოში იყო დავით აღმაშენებლისთვის. ტახტი თუ გინდა, უნდა ჩაიბარო ქუთაისი და ქვეყანას უნდა ჩააბარო იმპერია. და მერე უნდა დაწერო გალობანის სინანულისანი. ხო, ანუ და თავიდანვე თუ გალობანის სინანულისანის კაცი ხარ, ანუ ჯონ სნოუ თუ ხარ, ტახტზე ვერ დაჯდები. მაკიაველიმ თქვა, რომ თუ 64-ში მოხვედრას აპირებ, ტახტზე არ დაჯდე. იმიტომ რომ ტახტზე ჯდომით 64-ში კი არა, შენ უნდა იფიქრო შენი ქვეყნის ინტერესებზე, სახელმწიფო ინტერესი. სახელმწიფო ინტერესი პირდაპირ ჯოჯოხეთში მიგიყვანს, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არ არის თქვათ კაი საქმეების საკეთებელი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე კერძო პირთან მიმართებაში. ამიტომ თან კეთილი და კაი კაცი, კაი ბიჭი იყო. თან ახლა ტახტზე დაჯდე არა. არ უნდა იყო ადამიანი ტახტზე რომ დაჯდე. ბრანი, იმიტომ დაჯდა ტახტზე აღარა ადამიანი. რეალურად იდეალური მეფეა, იმიტომ არ არის ადამიანი. არაფერი მაგას არ უნდა. განსხვავებით ჩვენი მილიარდერისგან, რომელსაც კიდე ახალი მილიარდერები უნდა თურმე. იმას არაფერი არ უნდა. ასე რომ ლოგიკური იყო, ნუ რა თქმა უნდა, ყველაზე მტკივნეული არის, რომ ეგეთი სათამაშო, რომელიც 10 წელი თუ 8 წელიწადი გაქვს, რომ წაგართმევენ ბოლოს. მტკივნეული იყო, რომ დაამთავრდა. რო ითხოვდნენ, რომ ახალი გადავიღოთ, იმიტომ კი არ ითხოვდნენ, რომ სწორად დაამთავრდა. ყველანაირი დასასრული იქნებოდა გაკრიტიკებული. უბრალოდ რომ თავდება ეგეთი ძალიან მტკივნეული. ღირსეულად დამთავრდა შეუდარებლად სხვა პროექტებისა. მე ვიტყოდი რომ თუნდაც HBO-ს ძალიან მაგარი პროექტი როგორც იყო თქვა სოპრანოს კლანი ვერ დამთავრდა კარგად, იმიტომ რომ რაღაცნაირად მაინც მისამშაბათ და ქართულად რო თქვა და აქ მეტნაკლებად მოეყარა თავი, მით უმეტეს ეს ხო ორმაგი ნაწარმოებია. ეხლა ბინარული და ასეთი ომები მიმდინარეობს და ესეც ეგეთია. ეს აქ დამთავრდა. ახლა წიგნებს ველოდე, 2 წიგნია გამოსასვლელი და ამ წიგნებში ცოტა სხვანაირად იგივე იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ განმარტებები მეტი იქნება. ღამის მეფე ვინ იყო, რა უნდა და რატო ჩამოვიტანე მე მაცივარზე მისაკრავი მისი სახე და რატო არ მიმაკრევინეს ოჯახში. აი ეს საკითხები ხო გაირკვევა ბოლოს და ბოლოს. მე ვფიქრობ, რომ ეს სამყაროს ჰქონდა დიდი გასართობი HBO-ს პროექტებიდან, ეს რა თქმა უნდა და საერთოდ ვიცი ის ხალხი, რომელიც კინოს ინტერესებიდან ღელავს, რომ ტელევიზია კინოსადო იღებს. ესეც მესმის ძალიან კარგად, მაგრამ ვინ გააჩერებს, აბა ახლა დრაკონის ჯგუფში 80 კაცი იყო დავითვალე. ანუ ის რომ დრაკონმა იფრინოს 80-მა კაცმა უნდა დახატოს. ახლა გასაგებია რომ წარმოებაში ასეთ რაღაცა ტელევიზიის და მილიარდიანი პროექტებისგან როგორ ან როგორი შოვიდა მსახიობი, მაგალითად კოსტერ ვალდაუ 50 მილიონ დოლარს. წარმოუდგენელი თანხები არის, ხო? ძალიან დიდი თანხები შოვით. მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიამ გვაჩვენა კბილები. საქართველოს რა თქმა უნდა მოგებული დარჩა, არც ტელევიზია ჩვენსაც არ უყიდია, ისე უყურეთ. ქართულადაც ქონდა, რუსულადაც ქონდა, ინგლისურადაც ქონდა და თუ სადმე სპოილერი იყო, სხვა შორის მინდა იცოდეთ, როგორ ჩდებოდნენ სპოილერი. ფრანგებს, იტალიელებს, ესპანელებს და გერმანელებს ქონდათ სიმულტანური გამოშვების უფლება. რუსებს არა. ამიტომ ესპანელმა ჩაუშვა უპირველეს ყოვლისა. ეგენი ყოფილა ყველაზე ენას რო კბილს ვერ აჭერენ ის ხალხი. ძირითადი სპოილერი მოდიოდა ესპანეთიდან. ასე რაღაცეები სამწუხაროდ ბოლო სერიის ორი მთავარი მომენტები წინასწარ იყო ცნობილი ჩემთვისაც.
არასაც არ შეუშლია ხელი. თან მინდა ვთქვა, რომ ბევრ რამესთან და ასეთ ფილმში წარმოვიდგინე, რომ 20-40 მუსიკოსი იქნებოდა ჩართული და თან კლასიკურ მუსიკას გამოგდა. ერთმა კომპოზიტორმა დაწერა მთელი საუნდტრეკი, რამინ ჯავადი, რომელიც როგორც ჩანს გენიოსია და უნდა ვთქვა, რომ ბევრი რამ, თქვათ, რეჟისორული თვალსაზრისით საპოჩნიკის გადაღებულები, ერთი-ორი მიგნება, თქვათ, ერთი-ორი ულამაზესი კადრი და ენერისტი რო გამოჩნდება და უკან რო დრაკონის ფრთები აქვს და სხვა. რა თქმა უნდა, აჩვენებდა იმას, რომ ესთეტიკური თვალსაზრისით კაცობრიობა რაღაცა მიდის და უკვე უბრალოდ ახლა ესეთი კინგ-კონგით ვეღარ იყიდია, ძალიან ერთ-ორ ადგილად დრაკონი სწორად რო ვერ გაფრინდა, თქვათ, ან რაღაცა პერსპექტივა დაიდგა, ავღელდით და. როდესაც ჭიქა გამოჩნდა, ასე ვთქვათ, Starbucks-ის, მაშინ აღელდა მთელი მსოფლიო. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, განზრახარი გაკეთებული, სწორედ მაგის გამო, რომ რაღაცნაირად, როგორც ამას აკეთებდნენ ზოგიერთი მწერლები, თლად გენიოსები არიან, ბრეხტი მაგალითად, რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, ილუზიის დარღვევაზეც მუშაობენ ხანდახან, სპეციალურად. ეს ზრდის ინტერესს, ეს ზრდის სკანდალს და მთელი ამბავი არის ეს. უზარმაზარი მოვლენა იყო ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა მოხვედით სტუმრად. გისურვებთ წარმატებებს. გაიხარეთ, დიდი მადლობა.